მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას ვირჩევ დემოკრატიას, რომელსაც მე მისი წამყვანი დაკა კვანტალიანი ვუძღვები. ქუთაისის ტურისტულ შესაძლებლობებზე ბევრს საუბრობენ, რამდენად მომზადებული ხდება ქალაქი ტურისტებს, რამდენად არიან ახალგაზრდები ჩართული ტურისტულ ბიზნესში და რა შენიშვნები აქვთ ამ დარგის უკეთ განვითარებისთვის. სწორედ ეს არის ის თემები, რომელთა შესახებაც დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ. ამ თემებზე სასაუბროდ სტუდიაში სტუმრად მოვიწვიეთ საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე ირაკლი შენგელია და ახალგაზრდა გიდების ასოციაციის თავმჯდომარე ლაშა ბერეკაშვილი. თუმცა ვიდრე პირველი ბლოკის სტუმართან დავიწყებდეთ საუბარს, ვნახოთ ჩვენი კორესპონდენტის ბაქარ ლიკლიკაძის მიერ მომზადებული სიუჟეტი. ქუთაისი როგორც ისტორიული, ისე მის გარშემო არსებული ბუნებრივი ძეგლების სიუხვით გამოირჩევა და იგი ტურისტული თვალსაზრისით საინტერესო ადგილს წარმოადგენს. თუმცა ადგილობრივების თქმით, ქალაქს ტურისტულად მეტად განვითარების საშუალება აქვს. ვნახოთ, რას ფიქრობენ ადგილობრივები და რა რეკომენდაციები გააჩნიათ ქუთაისის ტურისტული შესაძლებლობების უფრო მეტად გამოყენებასთან დაკავშირებით. არ არის იმდენად განვითარებული ჩემი აზრით. უფრო მეტი და საინტერესო ადგილების შექმნას, უფრო გაალამაზოს ფასადები, რა ვიცი, ბევრი რაღაც შეიძლება მოხდეს. უფრო მეტად განვითარებულია ვიდრე წინა პერიოდში. ქალაქის ინფრასტრუქტურის განვითარებამ გამოიწვია ეს თუნდაც იმიტომ რომ უფრო ევროპიდან ჩამოდიან მეტი ტურისტები, ანალოგიურად უკარო ბრუნდებიან, უფრო მეტ მეგობარს უყვებიან თავიანთ შთაბეჭდილებებს და მე ვფიქრობ რომ ხალხის დამოკიდებულება უფრო თბილია მათ მიმართ. როგორც ტურისტული ქალაქი განვითარებულია ქუთაისი, მაგრამ ქუთაისში არის კიდევ ადგილები, რომლის აღმოჩენა და რეაბილიტაცია უფრო მეტ ტურისტს გამოიწვევს. ქუთაისში ტურიზმი ძალიან განვითარებული არ არის. რაც შეეხება ტურიზმის განვითარებისთვის, ანუ ბათუმისგან განსხვავებით, ჩვენ არ აქვს სხვა თბილისგან განსხვავებით დედაქალაქი არ არის და ყველაზე ოპტიმალურად მიმაჩნია, რომ ანუ ქუთაისი გახდეს ერთგვარი ფერების ქალაქი, რაც უფრო თავისუფალი სტილის გახდება, ისევე მიზიდველი იქნება როგორც უცხოელისთვის, ისე ახალგაზრდისთვის, რათა ქუთაისში რამე გააკეთოს საერთოდ. ტურისტების რაოდენობის ზრდა არ ნიშნავს იმას, რომ ყოველივე შესაბამისი სერვისი გამართულია. თუ კი ამ მიმართულებით არ გადაედგა შესაბამისი ნაბიჯები, ქალაქი ისევე დაკარგავს ვიზიტორებს, როგორც თავის დაუნებურად შეიძინა. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, მადლობას გიხდით რომ გამონახეთ დრო და ხართ ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა მინდა გითხრათ თქვენ, მადლობა მოწვევისთვის, მინდა მივესალმო თქვენს მაყურებელს. და გისურვებთ, რა თქმა უნდა, ბევრ პოზიტიურ ეთერს. ესე იგი, ბატონო ირაკლი, ქუთაისში ტურიზმის განვითარება დამოკიდებულია როგორც ქალაქის რეაბილიტაციაზე, ისე სხვა საჭირო ინფრასტრუქტურის განვითარება. საინტერესოა ქალაქის თვითმმართველობას რა გეგმები გააჩნია ამ მიმართულებით. მოდი თავიდან დავიწყოთ და მე მინდა ვისაუბრო პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მნიშვნელობაზე, რომელიც ქალაქს გააჩნია ტურიზმის მიმართულებით. ჩვენ ვიცით, რომ პირველ რიგში ქალაქში ტურისტული აქტივობა უფრო მეტად გაჩნდა იმის შემდგომ, რაც გაჩნდა საერთაშორისო აეროპორტი, რომელმაც საშუალება მისცა უფრო მეტი ტურისტული ნაკადი შემოსულიყო ქალაქში, შესაბამისად დღეს გვაქვს ვითარება, როდესაც ჩვენ გარკვეულწილად უფრო მეტი აქტივობის ჩართვა გვიწევს, როგორც ინფრასტრუქტურული მიმართულებით, ისევე სერვისის მიმართულებით. შესაბამისად, დღეს ქალაქში არსებობს ერთის მხრივ ტურისტული ცენტრი, რომელიც უზრუნველყოფს ტურისტებს გარკვეული სერვისის მომსახურებით, ინფორმაციის მოძიებით და ბოლო პერიოდში იცით, რომ გაჩნდა უკვე ტურისტული რუკა, ეგრეთ წოდებული ქალაქში, რომელიც ტურისტულმა ცენტრმა განახორციელა. ხოლო რაც შეეხება ინფრასტრუქტურულ მიმართულებას, რომელიც აუცილებელია იმისათვის, რომ ტურისტმა გარკვეული კომფორტი იგრძნოს ქალაქში, თუნდაც გადაადგილების კუთხით, თუნდაც სხვადასხვა სერვისების მიღების კუთხით, ჩვენ გვეგმავთ და დღევანდელი პირობით თვითმმართველობა გეგმავს ძალიან ბევრ აქტივობებს ამ მიმართულებით. ეს არის პირველი ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, ეს არის თეთრი ხიდის რეაბილიტაცია, ეს არის ცენტრალური პარკის რეაბილიტაცია, ეს არის გაპონოვის ქუჩის რეაბილიტაცია და ეხლა ხან დაანონსებული პროექტიც, რომელიც ნამდვილად აღსანიშნავია, ეს არის რიონის პირა, ასე რომ ვთქვათ, სანაპიროს მოწესრიგება და იქ იგეგმება ნამდვილად იმ დატვირთვის მშენებლობა, რომელიც ქუთაისს მიცემს ახალ სიცოცხლეს. ანუ რამდენად რეალურია ეს პროექტი და თქვენი აზრით რამდენად წინ წაწევს ქუთაისს ტურისტულად? მე გეტყვით, რომ პროექტის რეალობა ნამდვილად
ასე რომ ვთქვათ, არსებითია და შემიძლია გითხრათ და დაგიდასტუროთ, რომ ეხლაც ამ ეტაპზეც სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს. ძეგლთა დაცვის სააგენტოსთან შესაბამისად პროექტირების პროცესი იწყება, პირობების პროცესი იწყება და ეს არ გულისხმობს რაღაცა, თქვათ, ერთი სანაპიროს მოწესრიგებას, ანუ გულისხმობს შემდგომის განვითარებას, ეგრეთ წოდებულ upgrades, ანუ მიმდებარე ტერიტორიის ტურისტულად განვითარებას და შესაბამისად ეს არის გლობალური პროექტი, რომელიც ქალაქს მიცემს ახალ საშუალებას, მაგრამ აქვე მინდა აღვნიშნო იგივე თეთრი ხიდის რეაბილიტაცია, გაპონოვის ქუჩის რეაბილიტაცია, ეგრეთ წოდებული საფეხმავლო ხიდის, ასე რომ ვთქვათ, მშენებლობა, რომელიც იგეგმება, რაც შეკრავს, ასე რომ ვთქვათ, იმ ტურისტულ სამკუთხედს, რომელიც ქუთაისისთვის იქნება მნიშვნელოვანი. ბუნებრივია, რომ ყველა ამ პროექტის განხორციელება ადგილობრივი ბიუჯეტით ვერ მოხერხდება და რა მიმართულებით მუშაობს თანხების მოსაზიდად? ერთის მხრივ ჩვენ ადგილობრივი ბიუჯეტით მაგალითად უკვე ტენდერი გამოცხადებულია და შესაბამისად თეთრი ხიდის რეაბილიტაცია იგეგმება და ეს პროექტი დაიწყება მალე და შესაბამისად ჩვენ მივიღებთ ახალ ინფრასტრუქტურას ტურისტულ ქალაქში. რაც შეეხება მეორე პროცესს, რაც თქვენ ბრძანეთ, რამდენად თქვათ თანხა იქნება საჭირო აი სანაპიროს ასე რომ ვთქვათ მოწყობის კუთხით, ამ მხრივ ჩვენ მრავალი მიმართულებით მივდივართ. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს მოლაპარაკებები მუნიციპალური განვითარების ფონდთან, სხვადასხვა დონორ ორგანიზაციებთან და შესაბამისად ეს პროექტი ალბათ ამ კუთხით განვითარდება და ამ კუთხით მოვიძიებთ თანხებს. ანუ ასევე ტურისტებს გარდა იმისა, რომ სურვილი აქვთ დაათვალიერონ ქალაქი, მისი შემოგარენი, ასევე სურთ საღამოობით გართობა და რამდენადაა შესაძლებელი ქალაქის კულტურული ცხოვრება შეიცვალოს. მოდით ესე ვიტყვით, ჩვენ კიდევ ერთხელ აღვნიშნავთ, ქალაქში მანამდე სანამ აეროპორტი დაიწყებდა ფუნქციონირებას, 2-3 ესე რომ ვთქვათ, ჰოსტელი იყო და სასტუმრო ფუნქციონირებდა ქალაქში, რაც გაჩნდა ტურისტის ნაკადი, შესაბამისად უკვე კერძო სექტორმაც, ბიზნესმაც გამოხატა დაინტერესება და განვითარდა, ესე რომ ვთქვათ, კერძო სექტორიც, ქალაქში გაჩნდა მეტი ჰოსტელი, ქალაქში გაჩნდა მეტი სასტუმრო და ამ მხრივ ინფრასტრუქტურა გაუმჯობესდა წინა წლებთან შედარებით. შესაბამისად, როდესაც მოთხოვნა იზრდება, ჩვენ თავისუფალი ნება, ანუ ბიზნეს უნდა გქონდეს თავისუფალი საშუალება და ჩვენ ხელისუფლებამ ხელი უნდა შეუწყოთ იმისათვის, რომ საკუთრივ თვითონ განავითარონ, ანუ მოთხოვნა დააკმაყოფილონ ტურისტების და შესაბამისად ჩვენ თავისუფალი ბაზრის, ეგრეთ წოდებული თავისუფალი ეკონომიკის ქვეყანა ვართ და შესაბამისად ამას ყველაფერს დაარეგულირებს. თვითონ კერძო სექტორი, ჩვენი მხრიდან, რაც შეეხება მმართველობას, ხელი უნდა შეუწყოთ ამ პროცესებში. გეგმები თქვენს? მინდა გითხრათ, რომ ქალაქის მასშტაბით აი ნამდვილად არსებობს დღესაც და მინდა დაგისახულოთ აი კონკრეტულად მეზობელ ქუჩაზეც შენდება სასტუმრო, რომელიც ხორციელდება ცენტრალური ხელისუფლების ეგრევე წოდებული უმასპინძლე საქართველოს მეშვეობით და შესაბამისად იქნება ახალი ტურისტული, ასე რომ ვთქვათ, სასტუმრო შენდება და ქალაქს ექნება ახალი სასტუმრო. შესაბამისად, ხელისუფლებას და ადგილობრივი თვითმმართველობაც მიმართულია იქეთკენ, რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად შეუწყოთ კერძო სექტორსაც ხელი იმისათვის, რომ ტურისტულად მზიდველი სერვისი გაჩნდეს ქალაქში. მადლობთ გემშვიდობებით, მადლობას გიხდით, რომ იყავით. დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა. ბრუნდებით სტუდიაში. ჩვენი მეორე ბლოკის სტუმარია საქართველოს ახალგაზრდა გიდების ასოციაციის თავმჯდომარე ლაშა ბერეკაშვილი. მოგესალმებით ბატონო ლაშა, მადლობას გიხდით, რომ ხართ ჩვენი სტუმარი, თუმცა ვიდრე საუბარს დავიწყებთ, ვნახოთ ჩვენი კორესპონდენტის მარია მირამაძის მიერ მომზადებული სიუჟეტი. ტურისტული ბიზნესი დღეს საქართველოში ერთ-ერთი მზარდი დარგია. შესაბამისად, ტურიზმის ფაკულტეტზე ჩაბარების რაოდენობა ყოველწლიურად იზრდება და იგი პრესტიჟულ სპეციალობადაც მიიჩნევა. აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში ამ მიმართულებაზე 300-მდე სტუდენტი სწავლობს. ფაკულტეტის კურსდამთავრებულები სასტუმროებში, ტურისტულ სააგენტოებსა და მომიჯნავე დარგებში საქმდებიან. და ისინი ადგილობრივ ბაზარზე ძირითადად დასაქმებულები არიან სასტუმროებში, ტურისტულ სააგენტოებში და მომიჯნავე დარგებში. ჩვენი კურსდამთავრებულები ჩანან უკვე როგორც აეროპორტში, ასევე სხვა ობიექტებზე.
წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში სტუდენტები ამ სპეციალობაზე სხვადასხვა საგნებს ეუფლებიან: ტურისტული ცენტრებისა და რეგიონების გეოგრაფია, ექსკურსიათმცოდნეობა, მენეჯმენტის სასტუმროების ინდუსტრიაში და ასე შემდეგ. მეოთხე კურსზე კი ისინი უკვე პროფესიული პრაქტიკებით არიან დაკავებული და გაცვლითი პროგრამების სხვადასხვა ქვეყანაში იღებენ განათლებას. მქონდა მეორე კურსის დასასრულს სათაფლიის დასავლ ტერიტორიაზე პრაქტიკები დეკემბრის ბოლოდან სწავლის დასასრულამდე და მქონდა ამასთანავე მესამე კურსის იგივე პერიოდში. მქონდა სასტუმროში და 4 სასტუმრო იყო და რეიტინგული მონაცემების მიხედვით ბავშვებს ყოფდნენ ამ სასტუმროში და მე ვიყავი კონკრეტულად ბაგრატში. პირველად ვიყავი მეორე კურსზე სათაფლიაზე, გიდი ექსკურსია მძღოლის მოვალეობას ვასრულებდი. ხოლო მეორედ უკვე სასტუმრო ბაგრატში მქონდა პრაქტიკები სამთვიანი. ქუთაისში ტურისტული ინდუსტრია განვითარების ეტაპზეა, სამწუხაროდ სახეზე პროფესიონალი კადრების დეფიციტია. იმედია წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის კურსდამთავრებულები კონკურენციას გაუძლებენ და აღნიშნული მიმართულებით თავიანთ სათქმელს იტყვიან. ბრუნდებით სტუდიაში სტუმართან ერთად. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. ესე იგი, როგორც სიუჟეტიდან შევიტყვეთ ამ მიმართულებით ძალიან ბევრი ახალგაზრდა სწავლობს და საინტერესოა აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებთან თუ გაქვთ შეხება. ესე იგი, დავიწყოთ იქიდან, რომ სტუდენტები ზოგადად რა განათლებას ახლა ღებულობენ ქუთაისში, ვფიქრობ, რომ შესაძლებელი არის იმავე ბაზაზე უფრო გაცილებით მაღალი სტანდარტის ასე რომ ვთქვათ, განათლების მიღება, ამაში საჭირო არის უფრო მეტი პრაქტიკული მუშაობა და თანამედროვე ასე რომ ვთქვათ, გამოწვევებზე პასუხის გაცემა და მათი სტანდარტის ამაღლება, როგორც ესეთი და ასე რომ ვთქვათ, მათი დასაქმება კურსის დასრულების შემდგომ, ანუ უნივერსიტეტის დასრულების შემდგომ, რომ იყოს უკვე ბაზარზე გარანტირებული. შესაბამისად, ვფიქრობ, რომ მათთვის, ასე რომ ვთქვათ, ამ მზარდი ინდუსტრიის ფარგლებში ხელმისაწვდომი უნდა იყოს სხვადასხვა მიმართულებით ტურიზმის სექტორში კვალიფიკაციების ამაღლება. ანუ არა მარტო მხოლოდ უნივერსიტეტიდან, არამედ უშუალოდ პრაქტიკაზე ორიენტირებული, ასე რომ ვთქვათ, განათლების მიღება. იგივე შეიძლება ეს იყოს გიდის თემატიკაზე, ასევე შეიძლება ეს იყოს კულინარიის თემატიკაზე ტურიზმში, ან მეღვინეობაზე ტურიზმში და ასე შემდეგ. ან ტურიზმს აქვს ძალიან ბევრი ესეთი მიმართულება სპეციფიკური, სადაც ამ კურსდამთავრებულს, ანუ სტუდენტებს უნდა შეეძლოთ კვალიფიციური სამსახურის გაწევა, მოსახურეობის გაწევა ჩვენი სტუმრების და მიმართებაში, ანუ ტურისტებზე მაქვს საუბარი ამ შემთხვევაში. ანუ როგორც ვიცით, თქვენ ამზადებთ გიდებს. ჩვენი ასოციაცია, კი ბატონო, დაფუძნდა გასულ წელს, ანუ წელს დავიწყეთ. კურსდამთავრებულებთან შეხება აქვს. ჯერჯერობით წერეთლის უნივერსიტეტის სტუდენტებთან არ ქონია შეხება, თუმცა გვაქვს ჩვენი, ასე რომ ვთქვათ, გადამზადების კურსების ფარგლებში სტუდენტებს სპეციალური საშეხავათო 20%-იანი ფასდაკლება განსხვავებით, ასე ვთქვათ, სხვა ადამიანებისაგან, ანუ არა სტუდენტებზე სხვა ფასი არის, სტუდენტებზე სპეციალური ფასდაკლება გვაქვს. ეს ჩვენი მხრიდან არის, ასე ვთქვათ, ნაბიჯი სტუდენტების მიმართ გადადგმული, რომ მათ შეეძლონ კვალიფიკაციის ამაღლება, ან თავიდან დაუფლება გიდის პროფესიის და ხელმისაწვდომი რომ იყოს, მოკლედ ეს კურსები მათთვის ფინანსურადაც. ასე რომ ვთქვათ, ასოციაციის გარდა ჩვენ მე პირადად ვქონდა სტუდენტებთან შეხება 2016 წელს ქუთაისის მერიასთან ერთად გავაკეთე პროექტი, რომელიც იყო სრულიად უფასო. ქუთაისში მოქმედი უნივერსიტეტებიდან ავარჩიეთ 10 საუკეთესო სტუდენტი და ქალაქში ჩატარდა მათთვის ორკვირიანი გადამზადების ტრენინგები გიდის პროფესიაზე. ეს იყო 2016 წელი, როგორც აღნიშნე, გაიარეს მათ ეს გადამზადების, ასე ვთქვათ, კურსები, მაგრამ ვერ ვიტყოდი, რომ ახლა ისინი აქტიურად არიან ამ
გიდის პროფესიის თემაში ჩართულები, მიზეზი აქ სხვადასხვაგვარი იყო და ფიქრობ, რომ როდესაც ადამიანი გამოთქვამს სურვილს, რომ მიიღოს მონაწილეობა ამა თუ იმ გადამზადების კურსებში, ის უნდა იყოს აბსოლუტურად დარწმუნებული, პირველი ის, რომ ნამდვილად ჭირდება მას ეს კურსები, მეორე ის, რომ ამ კურსების გავლა, ასე გავლის შემდგომ ის დასაქმება რეალურად იმ მიმართულებებზე, რა მიმართულებებსაც ეხება ეს გადამზადების კურსები და ანუ მეტი პასუხისმგებლობით უნდა მოეკიდოს ადამიანი, ზოგადად რადგან ის იყო უფასო ტრენინგი და ჩათვალეს, რომ მოდი გავივლი და მხოლოდ სერტიფიკატი ავიღო, ანუ ესეთი საბჭოა დამჭამე პირადად ამ ბავშვთან ურთიერთობის შემდგომ, როცა დასრულდა ეს ტრენინგი, ფიქრობდი, რომ ისინი ჩაერთვებიან უფრო აქტიურად გიდის პროფესიაში, მაგრამ ესე არ აღნიშნავს, სხვადასხვა მიზეზებით უკლედ აღარ გააგრძელეს ეს თემატიკა, იგივე მიზეზები, რაც ჩამოთვალებათ, არ იყვნენ დარწმუნებულები თავიანთ თავში, ან არ შეაფასეს სწორად გიდის პროფესია და შემდგომ აღარ გააგრძელეს. რაც შეეხება ჩვენს კურსებს, ეს არის ახლა ფასიანი და არა ორი კვირაზე ორიენტირებული არა ვართ, ანუ უფრო გავახანგრძლივეთ, თვე-ნახევარი გამოვდით თითოეულ ამ მონაწილეს ჩვენი კურსებისას და რას პირდებით თქვენთან მოსულ ახალგაზრდებს და რა უნარჩვევებს შეიძენენ ისინი? ჩვენი ტრენინგი ეხება კონკრეტულად გიდის უნარჩვევების შეძენას, ანუ ნულიდან ვასწავლით, ასე რომ ვთქვათ, ნებისმიერ სურვილს, ვისაც სურს, რომ გიდობა, ასე რომ ვთქვათ, მისი სამომავლო პროფესია გახდეს და ჩვენ პირდებით, რომ ისინი იქნებიან ბაზარზე წარმატებული გიდები, მაღალი სტანდარტის მქონე გიდები, სწორი და გიდისთვის დამახასიათებელი უნარჩვევების მქონე, ასე ვთქვათ, პროფესიის წარმომადგენლები. ჩვენი ტრენინგი ასევე მოიცავს ამ ადამიანებისთვის ცალკეულად დასაქმების შესაძლებლობების ახსნასაც, ანუ სად შეძლებენ ისინი თავის წარდგენას, ანუ ამის ტრენინგსაც მოიცავს ჩვენი ნაწილი, ტრენინგისას სად შეიძლება რომ დასაქმდნენ, სად შეიძლება რომ მოიპოვონ მათ თავიანთი დამსაქმებები, ასე ვთქვათ და თავის რეალიზებასაც ვასწავლეთ ამავდროულად, ანუ ისე არ დარჩეს, რომ მხოლოდ ტრენინგი გაიარეს და შემდგომ ბედის ანაბარად დარჩნენ, ხო? ანუ ჩვენ ეს წელს აღარ გაგვიკეთებია, ანუ ჩვენ კომპლექსურად როგორც ტრენინგს ერთის მხრივ ცოდნასაც ვაძლევთ და ვაძლევთ შესაძლებლობასაც და ცოდნას იმაზე თუ სად უნდა დასაქმდნენ, სად უნდა ნახონ ტურისტი, როგორ მოიპოვონ თავიანთ დამსაქმებელი და ასე შემდეგ. და ფიქრობ, რომ ეს პროექტი იქნება წარმატებული და განსხვავებული იმ პროექტისა, რომელიც თქვათ წინა წლებში გავაკეთეთ სტუდენტებთან. და ამიტომ ის გამოცდილება ჩვენ დაგვანახა ის, რომ უფრო უნდა შეგვეცალა პოლიტიკა ტრენინგის მსვლელობისას და ტრენინგის ასე რომ ვთქვათ, თემატიკა არის განსხვავებული, ვიდრე წინა წლებში იყო. ანუ თეორიის გარდა ისინი გავლენ პრაქტიკულ ასე ვთქვათ სამუშაოსაც, ეს იქნება იმერეთში და ქუთაისში ტურისტულ მარშრუტებზე გავლენ, თვითონ იქნებიან გიდის როლში და თვითონ ჩაატარებენ ამ თვენახევრის განმავლობაში, ასე ვთქვათ, სხვა მარშრუტებზე ტურებს, ასევე ისინი გავლენ პრაქტიკებს დაცულ ტერიტორიაზე, სათაფლიაზე, ასევე მუზეუმში, ქალაქში და კომპლექსურ ცოდნას მიიღებენ თითოეულ ამ ობიექტის შესახებ და თვითონვე იქნებიან გიდები ამ ობიექტებზე. და ანუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ პროექტის განხორციელების შემდგომ ქალაქში იქნება მნიშვნელოვანი კატეგორია ხალხის, ვინც შეძლეს მაღალი სტანდარტით ექსკურსიების ჩატარებას. თქვენ ასევე კარგად იცნობთ ქუთაისის ღირსშესანიშნაობებს და მაგალითად რა შეიძლება გამოსწორდეს, რაც შეუწყობს ქალაქს იმისთვის, რომ მეტი ახალგაზრდა ვიზიტორი ჰყავდეს ქალაქს. ქუთაისში დღეს პრობლემა დგას, ზოგადად რა დაემატოს ახალი ქალაქს, ამის პრობლემა კი არ დგას, ანუ რაც აგვაქვს, იმის ასე რომ ვთქვათ, შეთავაზების პრობლემა არის. ამის პრობლემაზე რომ ვისაუბროთ, ეს არის ცნობადობის დაბალი დონე ქუთაისის, ასე რომ ვთქვათ, ქალაქის ტურის მაგალითს ეკითხეთ, ანუ ქალაქის ტურის შესახებ თითქმის არათუ უცხოებს, არამედ ადგილობრივსაც არ გააჩნია ინფორმაცია, არ არის ქალაქში მარკირებული ქალაქის city tour-ზე, ანუ ტურისტი რომ ჩამოვა ცალკეულად, მას არ შეუძლია
გაიკვლიოს გზა ქალაქის ტერიტორიაზე ტურისტულ მარშრუტს გულისხმობს. ზოგადად, რომ თვითონ თავისი ფეხით ნახოს, ამ მარკირებულ ადგილები მოინახულოს, ასევე არა გვაქვს ქალაქში აუდიო გიდების შეთავაზების სერვისი, რომელიც სხვა ქალაქებში ხელმისაწვდომი არის. ასევე ქალაქში მოუწესრიგებელია ინფრასტრუქტურა, რომელიც ვფიქრობთ, რომ ძალიან ნეგატიურ გავლენას ახდენს ზოგადად ტურისტების მოზიდვაზე ქალაქისთვის. ასევე ქალაქს უნდა გააჩნდეს რეგულარული სარეკლამო კამპანიის, იქნება ვიდეო რგოლების თუ საინფორმაციო თემატიკის, ასევე ინფოტურების ორგანიზების შესაძლებლობა, რომ ჩამოიყვანონ ქალაქში როგორც ადგილობრივი ტურისტული სააგენტოები ან გიდები სხვა ქალაქებიდან გააცნონ ქუთაისის ქალაქის ტურისტული პოტენციალი, ასევე ინფოტურების ორგანიზებას, რომ გაუწიონ ინფოტურებს საზღვარგარეთიდან, ტურისტული კომპანიების, მედიის, რომ ქუთაისზე მეტი ინფორმაცია გავიდეს ქალაქიდან და მე არის უკვე შესაძლებელი უკვე ძირითადი ინფორმაციის გაცნობის შემდგომ ვიზრუნოთ დამატებითი სერვისების შეთავაზებაზე და ჩვენ დამატებითი სერვისების შეთავაზებაზე მუშაობთ ჩვენი ასოციაციის ფარგლებში. გვაქვს ასე ვთქვათ ძირითადი საკითხები, რომელზეც გვინდა რომ ქალაქის ხელმძღვანელობასაც ვესაუბროთ ან ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელობასაც, მაგალითად ერთ-ერთი ესეთი საკითხი არის ქალაქის კულტურული ტურის შეთავაზება, ან დამატებითი სერვისის შეთავაზება, რაც გულისხმობს ეს იქნება, სადაც გაერთიანდება ქალაქში თეატრები, გალერეები და მუზეუმები და ტურისტისათვის იქნება ხელმისაწვდომი, მაგალითად მესხიშვილის თეატრში შევიდეს დაათვალიეროს თეატრი არა მარტო გარედან, არამედ შიდა სივრცეც. იქ შესაძლებელია ასე ვთქვათ ექსკურსიის ორგანიზებაც, სპეციალური პავილიონის მოწყობა არ შესაძლებელი, სადაც იქნება სხვა დროს შექმნილი კოსტუმების პრეზენტაცია, ან თვითონი კოსტუმების ჩაცმა, ფოტოების გადაღება, ანუ ის ტურისტული სერვისი, რომელიც სხვა ქალაქებში უკვე წლები არის აპრობირებული არის. იგივე ანალოგიური შეთავაზება რო გააკეთოს ოპერის თეატრმაც, თოჯინების თეატრმაც, ანუ ეს იქნება ერთ კომპლექსში და ტურისტს შეიძლება მანქანის გამოუყენებლად, ანუ ფეხით ეს ყველა ეს ობიექტი მოიაროს და ასე ვთქვათ კულტურული ნაწილი ქალაქის ამ კუთხით გაიცნოს, რომელზეც ახლა მე გესაუბროთ. ანუ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომლის დაყენებასაც ვფიქრობ და ამ თემაზე უკვე ვიწყებთ საუბარს. კიდე გვაქვს სხვა პროექტები, რომელიც ქალაქში უნდა განხორციელდეს იმისათვის, რომ ქალაქში ჩამოსული ტურისტისათვის ქუთაისი იყოს მიმზიდველი და მრავალფეროვანი არჩევანი უნდა დახვდეს მას და მან უნდა გადაწყვიტოს რა ასე ვთქვათ სერვისი აირჩევს და რა ნაწილზე წავა ამა თუ იმ ჩამონათვალიდან. ეს ჩამონათვალი აუცილებლად არის გასაკეთებელი და არა მარტო გასაკეთებელი ეს ჩამონათვალი თავისთავად ცხადია, იქ სერვისი არის ასაწყობი. ამას დაჭირდება დრო, მაგრამ ძალიან შემჭიდროებულად უნდა ვიმუშაოთ და სწრაფად გაკეთდეს ეს ყველაფერი. კარგი. და თქვენი გამოცდილებიდან რამდენად არიან ახალგაზრდები ჩართული ამ ბიზნესში? ანუ არის თუ არა დაინტერესება მათი მხრიდან? დაინტერესება უკვე თანდათან მზარდი არის, იქიდან გამომდინარე, რომ აეროპორტის გახსნის შემდგომ 2011 წლიდან მოყოლებული აეროპორტიდან უკვე ყოველწლიურად ემატება ევროპის მიმართულებით ქალაქები, ახალ ქალაქები და შესაბამისად ტურისტების რაოდენობაც და ასევე გეოგრაფიაც იზრდება სხვა ევროპის ქალაქებიდან ჩამოსული ტურისტების და უკვე თვალშისაცემი არის ტურისტების რაოდენობა ქალაქში. ზოგადად ქუთაისისთვის ტრადიციულად ტურისტული სეზონი იწყებოდა მაისის მეორე ნახევრიდან და გრძელდებოდა ოქტომბრის პირველ ნახევრამდე. წელს დაიწყო უკვე თებერვლის მეორე ნახევრიდან, უკვე მარტში საკმაოდ დიდი რაოდენობის ტურისტები იყვნენ ქალაქში აეროპორტის დამსახურებით, რა თქმა უნდა. და ეს ამ ადგილობრივი ამ ყველაფერს ხედავენ და გრძნობენ, რომ აქ უკვე შესაძლებელია მათი თავის რეალიზება და საქმეება ამ ერთ-ერთ ნაწილში, ანუ გიდის მომსახურების თემაში ჩვენ შევთავაზეთ მათ გადამზადება და წელს ამიტომ გახდა აუცილებელი, რომ ჩაგვეტარებინა ქალაქში ასე ვთქვათ, გიდის პროფესიის
ტრენინგები, გადამზადების ტრენინგები და მსურველებით გამოჩნდნენ არის დაახლოებით 15 ადამიანი, ვინც ახლა დღეს გადის ჩვენთან ამ ტრენინგებს და მათი წარმატებით კურსის დამთავრების შემთხვევაში გადაეცემათ ჩვენი სერტიფიკატები, რომლის შემდგომაც ისინი იქნებიან უკვე სერტიფიცირებული გიდები და თავიანთი თავის წარდგენის დროს ისინი ამ სერტიფიცირებულ, ასე ვთქვათ, თემას გამოიყენებენ და მათთვის იქნება პლუსი ანაზღაურების თემაშიც და სანდოობის კუთხითაც. თქვენი მხრიდან დასაქმების პერსპექტივა თუ ექნებათ ამ ბავშვებს? ჩვენი მხრიდან ჩვენ გეგმავთ, რომ ასე იგი ჩვენს ასოციაციის ფარგლებში გაკეთება ინტერნეტ პლატფორმა, ეს იქნება საიტი, სადაც განთავსდებიან ეს გიდები, გადამზადებული გიდები, თავიანთი ასე ვთქვათ, მონაცემებით, იქნება საკონტაქტო ინფორმაცია, ელექტრონული პოსტის მითითებით, ტელეფონის მითითებით, ფოტოსურათით, აღწერით. და უცაც ტურისტი შემოვა ამ საიტზე ან დაინტერესებული ორგანიზაცია მხარე აირჩევს თუ რომელ გიდთან სურს მათ მუშაობა ამ ჩამონათვალიდან და პირდაპირ დაეკონტაქტება ჩვენს მიერ გადამზადებულ გიდებს, ანუ ეს იქნება ერთ-ერთი ასე ვთქვათ, ხელშესახები დასაქმების კუთხით საიტი და ამ საიტის პოპულარიზაციაზე იქნება რა თქმა უნდა დამოკიდებული მათი დასაქმებაც. და აქვე რომ აღნიშნოთ ბატონო ლაშა, რა რეკომენდაციები გექნებოდა თაკაკი წერტლის სახელმწიფო უნივერსიტეტთან, რომ ცვლილებები შეიტანონ პროგრამაში, რათა უფრო დაიხვეწოს და უფრო გადამზადებული კადრი გყავდეს ამ სფეროში. არა მარტო ამ უნივერსიტეტთან, არამედ სხვა მსგავსი ასე ვთქვათ, სპეციალობის გადამზადებელ ორგანიზაციებთანაც და უნივერსიტეტებთანაც მექნება ეს რეკომენდაცია, რომ მეტი აქცენტი გააკეთონ პრაქტიკაზე, ასე ვთქვათ, ყავდეთ მოწვეული ტრენერები, რომლებიც სისტემატურად ჩაატარებენ ტურიზმის თემატიკაზე სხვადასხვა მიმართულებით ამ ტრენინგებს, უპასუხონ თანამედროვე გამოწვევებს და არ იყვნენ შაბლონებით, ასე ვთქვათ, ჩარჩოში მოქცეულები, მხოლოდ სასტუმროში პრაქტიკის გავლა სტუდენტს არაფერს არ მიცემს, ანუ სასტუმროში შეუძლია ნებისმიერ ადამიანს გაიაროს პრაქტიკა და იმას არ ჭირდება 4 წელი ინსტიტუტში, ასე ვთქვათ, ჩტომა პრაქტიკის გავლას, ეს ახლა უსმენდი და უბრალოდ მაგით ვახსენე. პრაქტიკის გავლა ნიშნავს იგივე გიდის თემატიკაზე მუშაობას, იმართულად მუშაობას, იგივე კულინარიის თემატიკაზე მუშაობას, იგივე ტურისტულ სააგენტოებში, ტურების ფორმირების, კალკულაციების, ბაზრების მოძიების თემატიკაზე მუშაობას, ან ბევრი კომპონენტი არის. ერთ-ერთი შეიძლება იყოს კი ბატონო სასტუმრო, მაგრამ მარტო ის რო თქვა სასტუმროში იჯდნენ და ტურისტების მიღება, გასტუმრებას ათვალიერებდნენ, ანუ ეს ამას არ ჭირდება 4 წელი რომ იყოს სტუდენტი. გმადლობთ რომ იყავით ჩვენთან ერთად, წარმატებებს გისურვებთ. ეს იყო გადაცემა ვირჩევ დემოკრატიას, რომელსაც მე დაკა კვანტელიანი ვუძღვებოდი. გმადლობთ რომ გვიყურებთ.